კონვერტი წერილი ოდესმე გაგიგზავნია? მე პირველად გუშინ გავაგზავნე ბათუმში, მამიდაშვილთან. ეს საფოსტო მარკაა და მის გარეშე თურმე წერილს ვერ გავაგზავნი. კონვერტზე დაკრული საფოსტო მარკა იმის დასტურია, რომ წერილის გაგზავნისთვის თანხა გადახდილია. პირველი საფოსტო მარკა 1840 წლის 1 მაისს დიდ ბრიტანეთში გამოუშვეს. მარკას შავი პენი ეწოდებოდა და მასზე დედოფალი ვიქტორია იყო გამოსახული. იცოდი, რომ 1857 წლის 20 ივნისს მაშინდელ ტიფლისში გამოშვებული მარკა ტიფლისის უნიკა ერთ-ერთი უძველესია, ის მსოფლიო 1000-ში შედის და მართლაც უნიკალურია. იმ დროინდელი მარკებისგან განსხვავებით, მას რელიეფური ზედაპირი აქვს. ამბობენ, რომ ის სულ სამი ცალია შემორჩენილი და ფილატელისტების, ანუ მარკების შემგროვებლების კოლექციაში ინახება. ტიფლისის უნიკა ბოლო აუქციონზე დაახლოებით 700,000 დოლარად შეფასდა. თუ ამ თემამ დაგაინტერესა, გირჩევ ილიას მუზეუმს ეწვიო. კერძოდ პროგრამას მარკების საიდუმლო ენა, რომელს აღწერაში დაგიტოვებ. მეტი საინტერესო ფაქტისთვის გამოიწერეთ ზიგზაგი. დროებით!